David Narmanias, gamosulis paralelurat Tbilisis sakrebulostan sami akcia gaimarta. Akciebis monatsileebma Tbilisis meris shenobashi shedzakhilebit shiatsiles. Ცხოველთა უფლებების დამცველები საკრებულოს მიერ მიღებულ ახალ წესს პარტიზანი მებაღეები ხეების გაჩეხვას, ხოლო სამართლიანი თაობის წევრები მერიაში ნეპოტიზმისა და კორუფციის ფაქტებს აპროტესტებდნენ. Ჩვენ არ ვაპირებთ მივცეთ საშუალება, რომ ჩვენი გადახდილი ფული დაახარჯონ მიუსაფარი ძაღლების და კატების მკვლელობაში. Ჩვენ ვაპირებთ გამოვიყენოთ კანონით გათვალისწინებული ყველა საშუალება და კანონით გათვალისწინებული ყველა ბერკეტი. Ჩვენ არ შევწყვიტავთ ჩვენს აქციებს. Გუშინ წინ იპოდრომის ერთ-ერთ ნაწილში გაიჩეხა ხეები და იქ მორჩენილი ხის, ასე ვთქვათ, გვამები, ანუ მოჭრილი ხის ნაწილები წამოვიღეთ და ვანახებთ რაღაცა სიმბოლო გვინდა და ვანახოთ მილიონი მოჭრილი ხე, ქვია ჩვენ აქცია. ჩვენი პროტესტის ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ თუნდაც ნეპოტიზმი, უუნაროობა, კორუფცია ვადანაშაულებთ ამ ყველაფერში და თუნდაც ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლებიც არ ხორციელდება, თუნდაც ის, რომ ეს გზები გასაკეთებელია ისევ და ყველანაირი პრობლემა ექნება ტრანსპორტს, ამიტომ მოვითხოვთ ნარმანიას გადადგომას. David Narmanias gamosula sakrebuloshi 50 წუთამდე გაგრძელდა თბილისის მერმა პირველი მიმართვის დიდი ნაწილი წინა ხელისუფლების კრიტიკასა და იმ მდგომარეობის აღწერას დაუთმო, რაც მას და მის გუნდს მერიაში დახვდათ. Narmanias ყურადღება არასწორ საბიუჯეტო პოლიტიკასა და ცუდ საინვესტიციო გარემოზე გაამახვილა. Გამოსვლის მეორე ნაწილში Narmanias იმ პროექტებზე ისაუბრა, რომლებიც მისი არჩევნების გამარჯვების შემდეგ თბილისის მერიამ წამოიწყო. Dedakalakis, Oretas, Totvenzlis, Bugeti, Shesulda, Slupasonat, Sabugeto, Canon de Vlubis, Sruli, Datsuit, Oretas, Totvenzlis, Bugeti, Taigegma, Dedakalakis, Mosahlubis, Interesebis, Sabamisat, Vokalaketa, Socialul Dahmarebis, Programme, Siseverogorce, Chuenic in Asarceno, Dapire Baiko, Daemata, Huti, Ahali Programma, Holo Arsebuli Programme, Kaum Jobestada, Zogieti, Madganis, Dapinaseba. Gaurmagda. Rota ჩვენ 2015 წლის 5 აგვისტოს მივედით მერიაში. Ჯამურად 15 მილიონი ლარის სოციალური დაცვის ბიუჯეტიდან 13.3 მილიონი უკვე დახარჯული იყო. Ის რაც ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები წინა საარჩევნო ხმების მოპოვებაზე იყო გათვლილი და ორიენტირებული, ის ნაწილი ამოწურული დახვდა, ხოლო სხვა ნაწილი, როგორც ჩანს, მათ არ აინტერესებდათ. Ანგარიშის წარდგენის შემდეგ თბილისის მერს საკრებულოს დეპუტატებმა კითხვები დაუსვეს ისინი ქალაქში შექმნილ საცობებს, ტენდერების გამოცხადებისა და ჩატარების წესს, City Parks, თბილისის განვითარების ფონდს, ასევე თბილისის მერიაში გამოვლენილ ნეპოტიზმსა და კორუფციის ფაქტებს ეხებოდა. ნაციონალური მოძრაობის წევრებმა თბილისის მერს დედაქალაქის წინამთავრობის მიერ მიღწეული წარმატებები შეახსენეს. Dres 430 ვაკანსიაზე, რომელიც არსებობს, მუშაობს 369 ტესტებში ჩაჭრილი პირი და ისინი მოსახლეობასთან არიან სწორედ კავშირში და აზიანებენ მათ თავიანთი არაპროფესიული დამოკიდებულებით. Რით ხელმძღვანელობდით, როდესაც ზრდიდით შტატებს, კამრების შემოჭერის მაგივრად ადმინისტრაციულ ხარჯებს ზრდიდით? Არც ხელფასები, არც საწვავთან და არც პერსონალ ავტომანქანებთან დაკავშირებული ხარჯები არ არის შემცირებული. Სამაგიეროდ კამრების შემოჭერის პრინციპი ხორციელდება დაბალი თანამდებობის პირებზე, სპეციალისტებზე და წამყვან სპეციალისტებზე და ასე შემდეგ. მიმდინარეობს ასევე კამრების შემოჭერა, როგორც ჩვენთვის ხდება ცნობილი, ბაღის თანამშრომლებისა და ავტობუსის მძღოლებისათვის. ავტობუსის მძღოლებმაც ასევე დაანონსეს მომავალი გაფიცვა ამასთან დაკავშირებით. Როდესაც იქნა დაკავებული ზედამხედველობის სამსახურის თანამშრომელი. Ზედამხედველობის სამსახური, ეს არის სამსახური, რომელიც უშუალოდ ბატონი დავით ნარმანიას დაქვემდებარებაშია. Ჩვენ არ მოგვისმენია კითხვებზე პასუხები, თუ ვისი რეკომენდაციით დაინიშნა, ვინ არის პასუხისმგებელი ამ საქმესთან დაკავშირებით. Გვინდა, რომ კამრების მოჭერამ, ასე ვთქვათ, მეორე შედეგიც გამოიღოს, რისთვისაც ვიჭერთ კამრებს, ანუ წაახალისოს ეკონომიკური ზრდა და განვითარება. ესეთ შემთხვევაში ეს რესურსები უნდა გადავიტანოთ ისეთ ღონისძიებებზე, რაც ეკონომიკურ ზრდას და განვითარებას წაახალისებს. Სწორედ ასე გავაკეთეთ ჩვენ, როცა ჯერ კიდე გასული წლის შემოდგომაზე დავზოგეთ ადმინისტრაციული ხარჯები. Ძალიან სამწუხაროა ის ფაქტები, რაც მოხდა. დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში არ განმეორდება, მაგრამ აქვე ვაზუსტებ იმას, რომ თუ ვინმე ხელი წაცდება, ჩვენი ხელისუფლების საერთო პოლიტიკა
Rațarii, este politica, arți gamonagli se arecteba, adgilobru titvartul obiectan, imarteba și da, sucula, da, izceba. Rot să-mi spun, da, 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 Ise verogor, avan septan dacă uși rebit gaișgera, ak informația. Ce? Mokvedic, anum de vorba, ar bizhuda usi maslom, ce se va misi, sabango, garantez, ar modgeni, șem trebuie, miucet, avan se compania, sratamand, daițos, samușoeb, ce se va misat, sau că o companie, zvazlev, avan se, psac, corupția asta, ne zarana, ir ca uși și arar, mi-o greb. Საკრებულოს დამოუკიდებელმა დეპუტატმა კი თბილისის მერს 1 მილიონი ხის დარგვის შესახებ წინასაარჩევნო დაპირება შეახსენა. ალეკო ელისაშვილმა დავით ნარმანიას პასუხი ჯიხურების ტენდერზეც მოსთხოვა. Ჩუმჩუმად მივლენ მოჭრიანი რაღაცას გადაიხდიან, მერე წავლენ, კიდე მივლენ მოჭრიან და ხალხი უნდა იმ რაღაცას სახალხო მილიცია აქვს შექმნილი თამარაშვილის ქუჩაზე და ხან ახერხებენ ამის აღკვეთას, ხან ვერა. ოდის შეხთი, მაგრამ რა ჯიხურების ტენდერს აცხადებთ, ყოველდღე გაუგებარია ძლივს ავიღეთ ეს ჯიხურები, საშინელება, რომლითაც იყო მთელი ქალაქი მოფენილი და თითოეულ ჩვენგანს ვცხენო და სხვა ვერაფერი მოიფიქრა თბილისის მერიამ. ჩვენი ძირითადი პლატფორმა, რითაც მოვედით, არის მწვანე პლატფორმა, ანუ ქალაქის გამწვანება, მაგრამ არის ცალკეული შემთხვევა. Როცა პირებს მიწა აქვს საკუთრებაში, როცა ათეულობით მილიონი ლარი უდევთ და უნდათ პროექტის განხორციელება. Ჩვენ არ გვაქვს ფუფუნება იმისა, რომ ესეთ პროექტებზე და ათეულობით მილიონი ლარის გაჩერებაზე უარი ვთქვათ, მაშინ როცა ადამიანები დასასაქმებელია, მაშინ როცა ბიუჯეტში შემოსავლები უჭირდება და ასე შემდეგ. ამიტომაც ყოველთვის ვირჩევთ ოქროს შუალედს. Სხდომის დასრულების შემდეგ ნარმანიას გამოსვლა დეპუტატებმა შეაფასეს. ოპოზიციის წევრებმა თქვეს, რომ თბილისის მერი საკრებულოში მოუმზადებელი მოვიდა. საკრებულოს თავმჯდომარემ გიორგი ალიბეგაშვილმა კი ნარმანიას გამოსვლას საქმიანი ანგარიში უწოდა. Მუნიციპალიტეტის ისტორიაში დღეს პირველად აღინიშნა ეს ფაქტი, რომ ქალაქის მერი მობრძანდა და 8-თვიანი ანგარიშგებით იგი წარსდგა საკრებულოს წინაშე. Რა თქმა უნდა, დაისმეოდა მრავალი კითხვა, მათ შორის მწვავე კითხვებიც. დღეშვა კიდე ერთხელ დავწმუნდით და ვიხილეთ აბსოლუტურად არაადეკვატური თბილისის მერი, რომელიც წარმოდგენა არ აქვს რა პრობლემები არის დედაქალაქში, რომელიც ხოლდახო თავს იწონებს დაძონძილი ბილბორდების მოწესრიგებით, თავს იწონებს რაღაც გამოცხადებული ტენდერების რაოდენობით, მაშინ ოდესაც თითოეული თბილისელი ყოველდღიურად ქუჩაში გადაადგილდება და ხედავს, რომ არაფერი კეთდება. Თბილისის მერი დღესვე ინიციატივითაც გამოვიდა. Საკრებულოს ანგარიში სამ თვეში ერთხელ ჩააბაროს.